მეوار საქართველოს ახალხო არტისტი. 55 წელი მოახმარე ჩემს საყვარელ ხელოვნებას, ციკის ხელოვნებას. ვიმყოფებოდი 26 ქვეყანაში. მე ციკი დავწერე 9 აპრილს. რაც არ მეჩინებინა რუსი ხალხი და პროტესტს დავწერე ჩამოედი ჩემს სამშობლოში და დღეს აი აკაბულა. ათ განცხადება და მიზეა თვითნაირ დაჯექი და წამოე. ეხლა წლები გავის დავბედი, დაუბუდი ჩემ თელავს, ჩემ საყვარელ სამშობლო თელავს. პაპა ჩემის ხელობას დაუჯექი დღეს, ფეხსაც ნელებს ვარემოძებ, ხალხს ვემსახურები. ისევ ღიმილი სიხარული, სიყვარული დედაცვალო ჩემი თავი, ჩემ ქართველ ერს, ახალგაზრდებო, თქვენ გენაცვალოთ ბესიკი პაპა. აი ახლა გამოიჩინეთ საქართველოს უნდა მუშახელი, სხვები რა გვინდა. თქვენი ხავით, თქვენ შილებო, იმუშავეთ, ნუ უკადრისობთ, ნუ რაფიც. აფიციანტობა ბოშიცობა იქიდან იქიდან, თან დაეუფლეთ სხვა ხელოვნებას და უმშევათ ნუ იქნებით. ეხლა ჩვენ წავიდეთ სასაფლაოზე, გაჩვენეთ ჩემი სეხნიას, ჩემი კოლეგას სასაფლაოს გაჩვენეთ და ერთიქას შევსვათ რა შესანდობარი ამ ძვირფასი ადამიანი. ნუ დავასხათ, ცოტას დავლიოთ. გმერთმა განათოს მისულო ერთ-ერთი ადამიანი გააჩინა ამ ქვეყანაზე, მსოფლიოს მერია. ეს ცეხნიაც არის ჩემი და კოლეგაც არის. ეს ყველა მოდელობა იყო. ეხლა ხო საინტერესო პიროვნება გაგაცხადეთ. ეხლა წავიდეთ თეატრში და ძალიან მიჭიერ თელავს გაგაცნობთ. ჩვენი თეატრი დიდი მეფის მეფე ერეკლე მეორის კარიდან მოდის. ის ცნობილი იყო როგორც მაჩაბელას დასი. მაჩაბელა, ანუ დავით მაჩაბელი იყო წამყვანი მსახიობი ამ დასის. სპექტაკლებს გავდა გაბრიელ მაიორი, რომელიც მეფე ერეკლემ გაგზავნა პეტერბურგს საარტილერიო საქმის შესასწავლად. მაგრამ გაბრიელ მაიორი დადიოდა მარინის თეატრში და შეისწავლა ასევე თეატრალური ხელოვნება. ჩამოვიდა, დაბრუნდა საქართველოში და დაიწყო სპექტაკლების დადგმა. 1795 წელს, როდესაც აღა მახმათხანი შემოესია საქართველოს და როდესაც მთელმა საქართველო მოღალატა მეფე ერეკლეს, აი მაშინ 300 არაგველთან ერთად ეს დასი მეფის გვერდით იდგა და როგორც ერთი სულ ყველა დაიღუპა ბრძოლის ველზე. მსგავსი ამბავი სოფლიო თეატრალურ სამყაროში არ არსებობს. ჩვენს ქალაქში ცხოვრობს პროფესიით ექიმი, მაგრამ შესანიშნავი მწერალი ზაზა დათიშვილი, რომელსაც ძალიან მოსწონდა ჩემი მონოსპექტაკლები და როგორც იყო შევთანხმდით, რომ აი ამ თემაზე, მაჩაბელას თემაზე მას გაეკეთებინა რამე. ბედო იყვალო, რომ დამეგე ფეხფეხ მახედო. ეს საბრძოლველა ვემზადები, სიმღერ სიმღერით ვემზადები, ეს მაჩაბელა ვემზადები. მოდით, ნახეთო. მანდილოსანო, ბანოვანო, მარტისიანო, დაო, ცოლო და დედაჩემო ფალცრემლიანო, მეზობლის ქალო, სილამაზი გულის სახეთქო, თქვენი თვალების გულისას, ამცის ნაფლერთის გულისათვის, ჩემი თბილისის გულისათვის, ჩემი თელავის გულისათვის, ჩემი თეატრის გულისათვის, ეს მაჩაბელა ვეწირები, მოდით, მნახეთო! აი ეს არის ჩემი თეატრი, რომლითაც მე ვამაყობ, რომელიც მე ძალიან მიყვარს და მე მიმაჩნია, რომ იგი გამორჩეულია თელს მსოფლიოში. 258 წლის გახლავთ ჩვენი თეატრი და ამდენად ყველაზე ძველი ამიერკავკასიაში.
ეს კაცი არის ძალიან ნიჭიერი კაცი, ძალიან მიყვარს. ბედნიერი ძღია მისი და მთელი ყველა თელავერებს. აგრეთვე ჩემი ბედნიერი ძღესთან, იმიტომ რომ ბედნიერი ვარ, ესე რამაზი ხალხი ცხოვრობს თელავში. მე მინდა გაუზიარო აბსოლუტურად ყველას მთელ საქართველოს, რომ არის ბედნიერი დღეები, რომელიც ძალიან იშვიათია და დღევანდელი დღე არის ერთ-ერთი მათგანი ჩემთვის. უღრმესი მადლობა ყველას, მადლობა ფერო ჩემ გვერდის ხარ და დამაფასეთ ას. მადლობა, გაიხარე. ჩემთვის მაგალითად აქ ემღერება გულს თელავში. აი აქ ამ სამფლობელოში სადაც ახლა მე ვცხოვრობ. იმიტომ რომ ეს ყველაფერი დაკავშირებულია იმ ისტორიასთან, იმ ჩემი ცხოვრების თელ პერიპეტიებთან, რაც კი არსებობდა ამდენი წლების განმავლობაში. რამე თუ პირველად თელავი ვნახე ინსტიტუტის დამთავრების შემდეგ. ჩამოვედი 75 წელს. და ვიტყვიან ამეჯახა ხმალი ტამერდანისა და დავეჯახი ამ უზარმაზარ სითბოს და სიყვარულს და ამ ჩვენ საძმოს ამეგობროს და არიან შემიყვარა თელავმა და არ იყო დღეს აღამოდ ნუ არსებობდა ყველაფერი და მეთქე ეს არ მოხდა სადავარ. აი აქ ეს თავისუფლება, აი ძალ დაუტანებელი ურთიერთობა. უნდი ხარ, გინდა, არანარ გაძარებს არაფერს. შეიძლება ვიღაცას გაუკვირდეს, მაგრამ ძალიან ევროპული ქალაქია. ძალიან ბევრი მე ჯილდო და პრემია გაგებული ჩემი პროფესიიდან გამომდინარე. ძალიან ახალგაზრდა ვიყავი, სახელმწიფო პრემიის ლაურეატ ვიყავი, პირველი დამსახურება მიავიღე აქ ყველაზე ახალ. და რა ვიცი, ბევრი ხუჯერ ვიყავ ის საუდემ სახე. და ის ყველა პრემია მაჯანიში, თუ რამე არსებობს ყველაფერი რო თითქმის. მაგრამ ჩემთვის მე უკრაინაში ვიყავი გადაღებაზე, რომ დამირეკეს რომ მომანიჭეს საპატიო თელავის წოდება. ეს იყო ჩემთვის კიდევ ერთი ძალიან დიდი სიხარული, იმიტომ რომ ყოველთვის ჩამოსული მარტო კაცი არავინ არ აყავს 1800-ის მეგობარი რაც არავინ და იწყებ ნოლიდან და რაღაცა შენ რაღაცა სამყაროს ეფერები. აი ეს არის ჩემთვის მადლი ღვთისა. ალბათ ამიტომაც უფალმა რაღაცები დამასაჩუქრა. აჩუკა სამი შვილი, შვილიშვილების, მეგობრების და ყველაფერი ის ქვევრების, რომელიც ვიპოვე აქ. ის სიყვარულიც სადაც ემღერება გულს. აი აქ ემღერება გულს. გაიხარეთ თქვენ. შემო მეგობრებო, ახლა ვიმყოფებით მეფე ერეკლეს სასახლესთან. დღეს ამ დიდი პიროვნების, ამ დიდი მეფის დაბადების დღეა. 298 წლის ახთა მეფე ერეკლე. თელავერების და მთელი საქართველოს საამაყო მეფე. დღეს ბევრი სტუმარია ჩამოსული და ძალიან მიხარია. ადრე აღნიშნავდა მარტო კახეთის მოსახლეობა თბილისიდან ჩამოდენას არის, მაგრამ დღეს რაც ნახე, ძალიან ბევრი ხალხია ჩამოსული სხვადასხვა ქვეყნიდან უცხოელები. და აღნიშნავენ ამ რამას დღეს, მე ძალიან ბედნიერი ვარ. ეხლა რა შეეხება? ჩვენ ახლა მის სეზონში ვარ და ახლა ერთი ცხოვრება მაქვს თქვენთან. როგორ შეიძლება რომ ეს ლამაზი დღე მე და თქვენ არ აღვნიშნოთ და ერთი რამდენიმე წიგიც არ მოიფეროთ ამ საოცარ კაცს? მე მინდა რომ თქვენ მიდიპატიჟოთ ჩვენ მეგობართან, ზიმას ღვინის სახლი ქვიან და ერთმანეთს მოიფეროთ. გელოდებით და გთხოვთ.
მოდით, მო! სადა ხა შემოგევლე შენა? მიგვიგებ. შენა. მოდით, მოდით, აი. რა ხალხი მოიყარე, რა ხალხი მოიყარე. გენაცვალე, გენაცვალე. ჩემო საყვარელო მეგობრებო, სანამ სუფრა გაიშლებოდეს, მოდით მე მინდა რომ დაგათვალიერებლებით აი ამ სახლის ისტორია მოგიყვეთ. ჩემი წინაპრები 1856 წელს ქვემოფშავიდან ჩამოვიდნენ. პაპა იყო მღვდელი სოფელ შალაურში და აი იმის შემდეგ დაიწყეთ ჩვენ ვასთან და ღვინოსთან კავშირი. საერთოდ ცნობილია რომ საქართველოში 525 აბორიგენული ვაზის ჯიშია და აქედან კუთხეების მიხედვით აქვს გაკეთებული, აი თქვა კახეთში არის 90, გურია სამეგრელო, ყველა კუთხე არის აქ მოცემული. მაგის გარდა ტურისტებს უხსნ ხოლმე როგორ ადგება კახური მეთოდით ღვინო. აი აქ არის ჭრილი, სადაც ნაჩვენებია თუ როგორ ჩაიძირება ეს ჭაჭა და ღვინო შემდეგ კახური მეთოდით დაყენებულ ღვინოს გაფილტრას კი არ უნდა ისეთი კრიალა და მზის სხივებით სავსეა ხოლმე ღვინო. აი ახლა შევდივართ ჩვენ ენოტეკაში. ენოტეკის შეგროვება მე დავიწყე 2000 წლიდან. მე ვმუშაობდი ქართული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანიაში და როდესაც მიწევდა საქართველოს ყველა კუთხეში გასვლა, იქიდან მე მქონდა ყურძენი, ვაგროვებდი, აქ შემდეგ წურავდი და აი აქ წარმოდგენილი არის ნიმუშები, რომელიც შეგროვებული მაქვს და დღევანდელ პერიოდში უკვე არის უძველესი. მაქვს ასევე 1939-34 წლებში ჩამოსხმული ღვინოები, რომელიც ერთ-ერთი უნიკალურია. მე მინდა ეს მცირედი საჩუქარი გადმოგცეთ ჩემ ენოტეკიდან, რომელსაც დავაწერ. მუდამ ემღერებოდეს ჩვენს გულებს. აბა ეხლა ავედით მაღლა, თორე დაიწყეს უკვე кейფი. სიმო, შენ შემოგროლე, ეს სიმღერა მამღერდა, მე ერთად ვიდაპარაკო. ერთვის მეძებდი რა ხსურდა. ანდამე კარგე სა უშენოთ უშენოთ მოინახულე мама დავითი სამათა გავგები ნაცნობები მიქე ზეს გავსწორე მთავა უშენოთ მოინახულე мама დავითი სამათა გავგები ნაცნობები ჩერი გავ იტი უხებს ნისლად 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 ჩამოვალბა დარდი ძუნებას მიუშვი მომა მომა ყველინებს თავს უშენ უშენო დემოვინახულე мама დავითის სამთას გავყვევინაცნობები იქე უშენოდ მოინახულე мама დავითის მართას გავყვევინაცნობები იქე ზეს გავსწორე მოთავა ზეს გავსწორე მოთავა ჩამოვედი ხელავში დავეჯახე გეგეს ჭკვიდან გადავედი მე დღეს სად მოვხვდი კაცო რა ქალაქში რა ხდება რა უბნდობა რა არის და ძალიან კარგად მღეროდები ბიჭები და ერთი არაჩვეულებრივი სიმღერა იყო რომელსაც ერქვა მელნის ტბა ხოდა ბიჭო ხმები იშლებოდა და მღეროდნენ აი მოკლედ გადავიდი რა და
მე ჩემთან თეატრის ჩემ მეგობრებთან ერთად აი თემო მოწმე აღარ და ეს სიმღერა ჩემ ჭკვაზე აღვადგინე რა როგორც მე მახსოვს რა ამის გარდა მხერი ვარ და ჩემ ჭკვაზე კარგად დავაგუგულეთ ეხლა მაგას ვიმღერებთ და გეტყვით ეხლა ჩვენ ხო და გეგე უსმინა და დაამთავრა და ბიჭო ამაგრა გამოვიდა მაგრამ ესო ბელის თბა არ არის ეს არის ვანოს თბა ბელის თბა ალებაში ნაცვალე შავთვალე ღმერთო შენას წყალობდე აქ მბრძანებელს ყველასა გაჭირვებულს ბრალობდე არაკლებდე შველასა შეაციე ღვთის მადლი, შემოსილი მღვდლის მადლი, უცოცხლე სახლში მყოფი შინაური, გარეული, მეღვინე მზარეული, კერა, მისი შემყურე ყველა, გაგიმარჯოთ თქვენა, ეს ჩარეკა მენა, ალავერდი შენა, ღმერთმა მოგცე, გული მხიარული, ხელში ჭიანური, ჯიბეში ფული, ბეღელში პური, ღმერთმა გამოგიყვანოთ გულადი, პურადი, თვალადი, ტანადი, ღმერთმა სახლი აგიმსოთ შვილითა, საბძელი, შვილითა, თქვენი მტერი დაამარცხოს, ეზიდებოდნენ, ვირითა, გაგიმარჯოთ, გაძლიერდით და ბედნიერება და სიხარული ჰქონდეთ. მე იმ ანგელოზებს ბოდის მოუხდით და თქვენ ანგელოზებს ბოდის მოგიხდით. მიხამ ისე დალია რა ისე, აი, ეს უგულო დალია რა. სახელები გამოიყო. ეს რა იყო გასო რა, რა იყო გასო. რა მიხავე რა ისე რაღაცე რა ანგელოზებს როგორ შეიძლება იყოს რა ისე რა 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 ისე სიმფონია რო ჩემი ანგელოზიო გასო მამაკაციო ხაკინე ანგელოზი ხო არა სქესი რა რა ისე შეიძლება მოგივიდა ეს თავში აზად გასო მამაკაცი რა ეცარიო რა ვიცი სამწელი ყვა მიგიდა მეორე ვარიანტია აი ცათამჯენებრო ჩამოიგრა ამერიკაში. თუნა მიხა არის მეასე სათულზე რა. აი მას ბალკებს არის ჩამოკიდებული რაღაცა. ოპრინდა ამ ხელა ანგელოზი. ჩემს ფართაწიც დაიონება რომ აი ო ღმერთმა გამომგზავნაო რომ უნდა გადაგარჩინოო და. შეიძლება ვეჭვ ამ ხელა რაღაცა. მეასე სათულზე ვაი და ინგრევე მან არის ისე. ხო და ძალიან მინდა კიდე ხო და რა შვილო რა უნდა გავაკეთო და რა უნდა გავაკეთო აი ჩოკოლადზე ჩავმიკიდეთო და აი ჩაგაფრენთო ქეი დაბლავდი ჩაგიყოთ შვიდობითო შეხედე ამ ხელა შვილო ოჯახში დიდი ვინმე არა ხალხი არა რომ მოიკიდო მოდი ჩვენ ლამას თელავერს ჩვენ კოლონის გავამარჯოს
გაიხარა ძიმა ცოცხლე გაიხარა გაუმარე ნაცალე ამის მამაც ძალიან მაგარი იყო ერთხელ მოგწოდით ახლა ამის მამა ბიჟაზე დაუდო სანაძლეოდ ბიბლიოთეკა იყო ერთ-ერთი თემას მოედა მოედა უთხრა რომ სანაძლეოდ დაგიდებთო ბიჭებო აი ახლა მე წავალო 2 საათს გაძლევთო პერიოდს 2 საათში თუ ვერ მიყოვით ერთ სასადილს დავიმალებიო რა აი პარები ზალას დაგე მალებიო რა გიწევთო თუ არა ვარა აი ბაშო ბაშო თუ არა და თქვენი კისრი თუ ვიდა და მე ვიკისრებო მართლა წავიდნენ ეს კაცი გავიდა დაიკარგა გავიდა 2 საათი გადაანგრი სასადილო სანაგებია და უწოვია სანაგებს შეიძლება სა ყველაფერი რა თუ პირამი არსებობდა და ბოლოს უკურია გეგე გამოდი გამოდი ბიბლიოთეკიდან გამოდი მე და გეგე ვართ ნათესავები ისტორიულ ნათესავებად ჩემი პირველი მეუღლე იყო ესე იგი გეგეს ცოლი იყო იმის დეიდა ერთხელ ცახში მივედით რა ლია აგის პირველი ცოლი თუ რამდენი ცოლი მე რა ვიცი ახლა და მოგლეთ ხოდა სახში მივედი ძალიან ჩემი ძალიან ახლო ძალიან მიყვართ ლია და რაღაცა სიმღერას ღერიან თუ რაღაცას იმაშებია და ეს ზოტა ისია რა ახლა რა სიმღერაა ეგ რა რო სამოპე ეს ისედი პა ის იმისანა სიმღერა ამისან რასი ეგ რა სიმღერაა მაგასან სიმღერასო დღეში 20 დავწერო ესე უნება რას დაწერ ვერ დაწერ მოგეთ თქვენ ქმარში ატყდა დიდი ჭხუბი რაღაცა არ გაყვიროს მაგრამ ხოდა მაგრამ ამასაც მომეცი რაღაცა ლექსები ციგნი მიცა რა ლიამ და აი ბაბა გიტარა და მეორეთაში გავედით მეც გავყევი აბა ნახევარი საათი დაჭედა სულ ამ ყველაფერს ყველაფერს ფიცავა თუ გატყვიოთ ნახევარი საათი დაჭედა აი ესე წიგ აი ესე ეტო ტექსტი და ის ორი რომ შემცენოდა დღეს კომპოზიტორი იქნება და იმღერა მაშინ ეს იმღერა პირველი მაშინ მოხდა და მთელი საქართველო მღეროდა ერთი 30 წელი და დღესაც უღელია ამ და გონია თუ ვიღაც ხო შენ შემოგო სუფთარიანად ცხოვრება ჩემი სანამ მემიდა თუ ვიცოცხლე ჩემი ქანები არა ვარ როზი დამწვრალივით ნავიარები სულში რამდენი ჭრილობა მას ნაიარები ჩემ სიცოცხლეს იანვრის ავეში არასოდეს არა გავაღინულობა გზნობის მორებში ცურავდიდა არჩავაზი ჩემს სიცოცხლეში იანვრის თვეში არასოდეს არ გავაკინულობა გზნობის მორებში ცურავდი და არჩავაზი რულობ თორარი არაბა დამთორალივით დავიტარები სულში რამდენი ჭრილობა ნაიარები სულში რამდენი ჭრილობა ნაიარები არა მოყარები ამიამ ქვეყანას ქალი არც ერთი ერთად ერთი ხარსალოცავი ხაკი და ღმერთი შერო დამწო ალბათ ალოცა გადავიქცევი ღვინოს დავლებ და მოგიკონე არასავი ჩემს სიცოცხლეში იანვრის თვეში არასოდეს არ გავღინულობა გზნობის მორებში ცურავდი და არჩავდი რულობა ჩემს სიცოცხლეში იანვრის თვეში არასოდეს არ გავღინულობა შემდეგი ჩვენი შეხვედრა მესე მგონია ჩემო ძვირფასებო აუცილებლად შედგება აუცილებლად ხელავში და მე ვეცდები რომ შემგვეში დავისვა ის ახალგაზრდობა რომლებიც ღირსეული მომავალი კოლორიტები იქნება და ფილოსო გაალამაზებენ მე მაგის იმედი ცოცხლობ და კიდე იმედი ცოცხლობ რომ თქვენ კიდე შეხვდებით და მოგეფერებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო მადლობა ამ ოფერებისთვის და მადლობა დიდი სიყვარულისთვის